Buenas, მოგესალმებით და ჩვენ წინაგაგუცელზე გავიარეთ ბრძანებით კილო, ხო? იმპერატივო. დღეს მე ბევრს აღარ გელაპარაკებით ამ ბრძანებით კილოზე, იმიტომ რომ ყველაფერი დანარჩენს ჩვენ უკვე საქმეში ვნახავთ, ტექსტებში გავივლით. შეგხვდება ჩვენ კიდე ბევრი არაწესიერი იმპერატივი, ზოგადი წარმოდგენა რომ შეგექმნათ და ეს მე ვფიქრობ სავსებით საკმარისია. დანარჩენი ტექსტებში და უშუალოდ საუბარში და კითხვაში და ასე შემდეგ. ხო, ეხლა რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, დღეს მე თქვენ გეტყვით, წაგიკითხავთ ახალ ტექსტს. საკმაოდ ვრცელი ტექსტი არის ეს და საკმაოდ ბევრი ახალი სიტყვა არის და ახალი გამოთქმა, რომელსაც ჩვენ ასევე გავივლით. და შემდეგ ჩვენ კიდევ ერთ საინტერესო თემას გავივლით, ამაზე მოგვიანებით. მოდით ახლა დავიწყოთ ტექსტი. სანამ ამ ტექსტს გავივლით, ჯერ გეტყვით იმ ახალ სიტყვებს, რომლებიც ამ ტექსტში არსებობს და გამოთქვის. პირველი წინადადება არის ესეთი: ბუენო. ეს არის პასუხი ტელეფონზე. ესეთი ფორმა არსებობს პასუხის. ჩვენ რამდენი გვაქვს: ალო, დიახ, გისმენთ, ბატონო, რომელ უჭირავ თრუბკა, და კიდე შეიძლება ესე იყოს რუსულად, ხო? და ასე შემდეგ, ხო? ბევრი ფორმა არსებობს ტელეფონზე, რომ ეკავს, რომ აიღებთ, რომ უპასუხებთ, ხო? ერთ-ერთი ფორმა ესპანურში არის ბუენო. მაგრამ ეს ფორმა არის ძირითადად მექსიკური. მექსიკელები ამბობენ ეს. ესპანეთში არ ამგონია ვინმესგან გაიგოთ ასეთი პასუხი ტელეფონზე. თუ გაიგეთ, ძალიან დიდი ალბათობით ის არის მექსიკელი. ხო, აი ეს, მაგრამ იცოდეთ მაინც: ბუენო, გისმენთ, ალო, გამარჯობა, ბატონო, არ ვიცი როგორ ხდებოდეთ ესე თარგმნით. ირდე ექსკურსიონ. ექსკურსიაზე წასვლა. ხო, ექსკურსიონ ვიცით, ადვილია, ხო, ექსკურსია არის ირდე ექსკურსიონ. ასე ითქმება ექსკურსიაზე წასვლა. ესეც დავემახსოვროთ. სი არის თუ. მაგრამ ჩვენ ადრე გავიარეთ, რომ ო არის თუ ასევე. მაგრამ ო ასევე არის ან და ასევე არის თუ და სი არის მხოლოდ თუ. ოღონდ სხვადასხვა თუ არის ეს. ო არის თუ, ანუ არჩევანი ორ რაღაცას შორის. ეს თუ ეს, ხო, მესი თუ რონალდო. ო მერსედესი თუ BMW და ასე შემდეგ, ხო? და C არის პირობითობის გამოხატველი თუ. თუ გინდა სადღაც წამოსვლა, წავიდეთ. მაგალითად, ხო? ანუ უფრო ადვილი რო იყოს, რუსული ენა თუ კარგად იცით, O არის ili და C არის yes-ლი. აი ეს განსხვავება არის. ინგლისურად if არის C და or არის O. აი ეს განსხვავება არის, ხო? ასე რომ C არის თუ პირობითობის გამოხატველი. შემდეგ რა გვაქვს კიდევ ჩვენ? ჯენო არის სავსე. ჯენო. ხო, მას აქვს დედრობითი ფორმა ჯენა. ხო, თუ დედრობითის გასის არის რაღაცა რაც სავსეა, ხო? ჯენო დე ხენტე. სავსე ხალხით. ხალხით სავსე. ჯენო დე ხენტე. რაღაც არის ხალხით სავსე, ხო? შემდეგ პრეფერირ, ეს არის მჯობინება, პრეფიერო ამჯობინებ, მირჩევნია, ხო? პრეფერირ ესეთი ზნარი ჩვენ გავიარეთ თუ არა არ მახსოვს, მე მგონი არ გაგვივლია ეს და პრეფიერო, პრეფიერეს, პრეფიერე, პრეფერიმოს, პრეფერის, პრეფიერენ, ესე იუღლება. პრეფიერო ამჯობინებ. ოტრა პარტე არის სხვაგან. პრეფიერო ირ ა ოტრა პარტე. ამჯობინებ სხვაგან წასვლას. ხო? ოტრა პარტე. ელ კამპო არის მინდორი, მდელო. ელ ლაგო არის ტბა. მე და იგვალ, ესეთი გამოთქმა არის, რომელიც ნიშნავს ჩემთვის სულ ერთია. მე და იგვალ. შემდეგ იმბიდარ არის დაპატიჟება. იმბიდარ ა დიეგო. დიეგოს დაპატიჟება. იმბიდარს აუცილებლად მოყვება წინდებული ა, როცა ლაპარაკობთ ადამიანზე. აუცილებელია იმბიდარ ა დიეგო. ხო, იმბიდო ა დიეგო. პატიჟებ დიეგოს. ხო, ქართულ ენაში მიცემით ბრუნვაში ვამბობთ. პატიჟებ დიეგოს. ხო, ესპანურში ესე არის და მიცემით ბრუნვაში თორცა ვამბობთ, აუცილებლად არის საჭირო წინდებული ა. იმბიდარ ა ალგიენ. ვინმეს დაპატიჟე. შემდეგ კიდე რა გვაქვს? გვაქვს ლაბარკა, ეს არის ნავი. ელ ბარკო არის გემი. ხო, ანუ თუ მდედრობითი სქესის არის, ეს არის ნავი, პატარა ნავი, ნიჩბებიანი, ანუ პატარა ზომის რაღაცა ნავი არის ლაბარკა. ელ ბარკო არის უკვე დიდი გემი. ცოტა მოზრდილი. ხო, შემდეგ რა გვაქვს? დე აკუერდო არის
თანახმავარ. Კარგი, ეს გავიარეთ ჩვენ ადრე. Parece interesante. Საინტერესო ჩანს. ხო? Parece ესეთი ზნა არის. Parece interesante. Საინტერესო ჩანს. ხო? აი ეს არის სულ პრინციპში ახალი რაც შეიძლება შეგხვდეს ამ ტექსტში და ახლა მოდით გავიაროთ თავიდან ბოლომდე. Bueno. Hola Diego, soy Elvira. Hola Elvira, ¿qué tal estás? Muy bien. ¿Sabes ya qué vas a hacer esta tarde? Pues no sé. Mira, te llamo porque Carla y yo vamos a ir de excursión a Chapultepec. Y no sé si quieres ir con nosotras. ¿Chapultepec? Eso está lleno de gente ahora. Prefiero ir a otra parte. ¿Prefieren el campo o el lago? No sé, me da igual. Tengo una idea. ¿Por qué no invitamos a mi hermano? Está esperándome en su casa. Vamos a su casa y luego vamos a pasear en barca a los canales de Xochimilco. ¿De acuerdo? Muy bien, parece interesante. Entonces le voy a llamar ahora mismo. A esa es. Gauyarot. Satita otjotzina da de bebi. Tawina gasagebia, bueno. Hola Diego, soy Elvira, gasagebia. Hola Elvira, ¿qué tal estás? Esetz vitzit, muy bien. Esetz vitzit. ¿Sabes ya qué vas a hacer esta tarde? Itzi uko erazgaa que te panzagamos. ¿Sabes ya qué vas a hacer esta tarde? Pues no sé, arvitzi. Mira, ukure. Anu mismine, ho? Chuen zu amobtkhol mese kartuat, ukure. Migure, amobtkhol mismines magivrat, ho? Shirat. Akatsegria. Mira, migure mismine. Te llamo porque Carla y yo vamos a ir de excursión a Chapultepec. Girekao imitom rom Carla da me miudivart vapirebt tsaslas ekskurziaze Chapultepekshi. Chapultepeki ari tu ratvtsdebi ragatsa parki aris tu tqe Meksikashi. Zustad dartsmunebuli aravar, aravarit namqopi namdue. Y no sé si quieres ir con nosotras. Da arvisi tu ginda chventan ertad tsamosla. Chapultepec, eso está lleno de gente ahora. Egahla khalkhitaris sause. Eso está lleno de gente ahora. Prefiero ir a otra parte. Vamjomineps khagan tsaslas, mirchevnias khagan tsasla. Prefieren el campo o el lago. Romeli girchevniat. Mindori tu tba. No sé, me da igual. Aruitsi chemtvis sul ertia. Tengo una idea. Erti idea maqs. ¿Por qué no invitamos a mi hermano? La toma sardao patillo chemitzma. ¿Por qué no invitamos a mi hermano? Está esperándome en su casa. Tavis sakhshi melodeba. Está esperándome en su casa. An me está esperando. Es kaviare chuen mashi, kho? Vamos a su casa, tsavidet mis sakhshi y luego vamos a pasear en barca a los canales de Xochimilco. Tsavidet mis sakhshi და შემდეგ წავიდეთ გავისეირნოთ ნავით სოჩიმილკოს არხებში. სოჩიმილკო როგორი წერება დააკვირდით. ეს შეიძლება გამოგადგეთ თუ მექსიკაში წახვალთ უდესმე X-ით იწერება, X-ით, მაგრამ სოჩიმილკო იკითხება რატომღაც. არ ვიცი, აი ესე არის და უნდა დავიმახსოვროთ. De acuerdo, კარგი. Muy bien, parece interesante. Ძალიან კარგი. Საინტერესო ჩანს. Entonces le voy a llamar ahora mismo. Mashin tabureka vakhlave. Ahora mismo aris akhlave. Ahora khoari akhla. Ahora mismo. Da bolos. Me chavikhede dges randomime espanulenovani gazetis vebsaiti unakhe. Tsavikitkhe randomime sataurii statiis da miukhti ro randomime iset sataurii romelis chventvis savsebit misagebia shegulia tsavikitkho da gavigot qolaferi. Gazeria ik imis mikhelvit tu ra gaviaret, kho? Espanur enashi. Amitom es randomime gazetis, asvtkat, satauri ragat statiebis amovtsere da minda ekhla tken tsarmogirginot da me fikrob tkentvisats sakmot advili ikneba. Portadas y titulares. Portada aris jurnalisan gazetis qda. Portada. Titular aris inglisurat razats headlines uzodebet. Tavar gwerdze gamotanelia es tavari ambebis sakhalzodebebi, kho? An statiis sakhelebi, titular, kho?
Ahí es justo la gata a movirse, no pero el único que está detenido es el gatari. Detenido un supuesto terrorista cerca de una base militar en Francia. Detenido un supuesto terrorista cerca de una base militar en Francia. Detener aristaca weba da patimreba, tajera adamianis detener. Detenido participio jo dajerilia. Dajerilian dakawebulia. Supuesto terrorista. Savaraudo terroristi. Supuesto aris savaraudo. Suponer aris varaudis gamotkva. Suponer. También si participio aris supuesto. Dakawebulia. Savaraudo terroristi. Cerca de una base militar en Francia. Samhedro bazastan ahlos saprangechi. Cerca de ahlos arijo. Base militar. Aris Sanhedrin Baza, en Francia, Saprangechi. Detenido un supuesto terrorista cerca de una base militar en Francia. Dakavebulia savaraudo terroristi Sanhedrin Bazastan ahlos Saprangechi. Es erti. Meore. Despega con éxito el primer gran avión de pasajeros hecho en China. Despegar, aris aprena, tuitprinaviro aprindeba. Egari despegarse, despegar, aprenas nishtos. Despega, prindeba, aprinda. ¿No? Con éxito. Es la éxito strachejeva. Datsu prometi en Aitzi. Mi tu promere ajali en istalo pro gerdul deba imitoru ragatsa sitqvebi meordebats inaenidan kho nastavlidan magram zogjer unda gavitvalisinot iseti ragatsa rom arseobs egretzodebuli falsos amigos ase ezodzodeben espanelebi qalbi megobrebi ase ezodzodeben sitqvebs svadasva enashi arsebul sitqvebs romlebits ertnairat izereba ertnairat titkmis ertnairat gamoitkmis ar gavs ertmanes magram nishnavs absolutulat svadasva ragatsas Tama შეიძლება ადამიანის შეცდომაში შეიყვანოს. ეხლა ვინც ინგლისური იცის, იმას შეიძლება იფიქროს, რომ exit-ო არის იგივე რაც exit ინგლისურად. Ანუ გასასვლელი. ამ დროს exit-ო არის ესპანურ ენაში სიტყვა, რომელიც აბსოლუტურად სხვა რაღაცას ნიშნავს. ეს არის წარმატება. Exit-ო. Და გასასვლელი არის salida. აი ესე არის. Despega con éxito, აფრინდა წარმატებით, ფრინდება წარმატებით, el primer gran avión de pasajeros. Piruelit didi, samgzaurot vit prinavi. Avión de pasajeros. Pasajeruarim gzauri. Samgzaurot vit prinavi. Prindebats armatebit, piruelit didi samgzaurot vit prinavi, hecho en China. Kaketebuli, chinechi. Damzadebuli, chinechi. Anu chinelema damzades piruelit didi samgzaurot vit prinavi, romelits aprinda. Armatebit. Tavaria daprindes. Es portuliario. El Mónaco ya ha recibido el mensaje de Kirill Mbappé. Mónaco uque miigo gzaunili Kirill Mbappéze. An Kirill Mbappézgan. Arvitsi es signit kontekstchi rogor ari. Mónaco gunze ari laparaki. Saphegmurto gunze Kirill Mbappé aris nicheri phegmurteli romelis Mónakoshi tamashobs. Da ambobe ro Real Madridshi apirebs gadasvlas, imito rom Zidanes moçonebia zalian. Და უკვე მიუღია კიდევაც თქვა მონაკოს ის მესეჯი რომელიც თქვა რეალ მადრიდმა გაუგზავნა მბაპეს თაობაზე el monaco ya ha recibido el mensaje de Kylian Mbappé monaco უკვე მიიღო recibir არის მიიღება ხო ha recibido მიიღო უკვე მიიღო გზავნილი მესაჯი არის გზავნილი მესეჯი Kylian Mbappé შესახებ de Kylian Mbappé Es erti. Kidev erti gvaqt chven sportze, peghurtze. Es mokle aris da martivi zalian. Peligrosos como nunca. Sakhipatoebi rogorc arasdros. Peligroso ari sakhipato. Nunca ari arasdros. Peligrosos como nunca. Sakhipatoebi rogorc arasdros. Da bolos.
¿Cuánta agua debemos tomar al día? Ramdeni tsqali unda davliot dreshi. Deber aris valdebuleba, kho? Debemos unda ragatsa gavaketot. Deber valdebuleba aris. ¿Cuánta agua debemos tomar al día? Ramdeni tsqali unda davliot dreshi. No es as mishnoloba ak debers. ¿No? Tengo que ari igive zustat ras chuen gaviaret ramdenime gaqvetilis tsin. Shegulies es tvat, cuánta agua tenemos que tomar al día. Vol magram tengo que upro izulebis ambavi aris, izulebuli vas nishnavs da debo nishnavs upro valdebulebas. Cuánta agua debemos tomar al día. Ramdeni tsqali unda davliot dreshi. Այս არის სულ ჩვენი დღევანდელი გადაცემა და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით აუცილებლად ხუთშაბათს ნახვამდის.